ჩრდილო აღმოსავლეთ თურქეთში, ციცაბო მთის თავზე, სოფელი ჰარემთეფია. Ის კუნძულს წააგავს, რომელიც მწვანე ოკეანეებითაა გარშემორტყმული. Სინამდვილეში ეს ჩაის პლანტაციებია, რომლის ბუჩქოვანი რიგები უკიდეგანოდ გრძელდება. Ათობით ადგილობრივი ჩაის შემგროვებელი მთის ფერდობის მწვანე მცენარეებში თითქმის მთლიანადაა დამალული. Მეჩაიეები სწრაფად წყვეტენ ბზინავ ფოთლებს და მხრებზე ჩამოკიდებულ დიდი ქსოვილის ტომრებში ათავსებენ. Ასე იქმნება ახალი სახეობის ჩაი თურქეთში, რომელიც მართალია ტრადიციულ შავფერს არ გავკავს, თუმცა მოყვარულებს ახალ არომატს სთავაზობს. Შავ ზღვასთან ახლო მდებარე სოფელი ჰარემთეფე, რომელიც ნოტიო კლიმატით ხასიათდება, ჩაის მოსაყვანად გამორჩეული ადგილია მიკროკლიმატის და მზიანი და წვიმიანი ამინდების თანაბარი განაწილების გამო, რადგან როგორც წესი კულტურის მოშენება ძირითადად ეკვატორულ ადგილებშია შესაძლებელი. ჩაის საერთაშორისო კომიტეტის მონაცემებით, თურქეთის მოსახლეობა წელიწადში 4 კილოგრამ ჩაის ფოთოლს მოიხმარს. გამოდის, რომ 85 მილიონიანი ქვეყნის თითოეული მოქალაქე დღეში 4 ჭიქას მაინც სვამს. Ამ ფონზე კი როცა სტატისტიკურად მსოფლიოში სასმლის ყველაზე მაღალი მოხმარება ერთსულ მოსახლეზე თავად თურქეთს აქვს, ქვეყანას კონკურენციის გაწევა ბრიტანეთთან და ჩინეთთან მოუწევს. Სწორედ ეს ორი მიმართულება განიხილება ჰარემთეფეში მოყვანილი კულტურის მთავარ საექსპორტო ბაზრებად. Გასული წლის მონაცემებით თურქეთი აწარმოებს მსოფლიოში ჩაის 10%-ამდე 275.000 ტონას. აქედან უმეტესი ნაწილი უძველესი შავი ჩაის ჯიშია და შიდა მოხმარებისა. ის ძირითადად რიზეში მოჰყავთ, სადაც 767 მილიონი კვადრატული მილი ჩაის პლანტაციებია გაშენებული. მოსავლის აღების პერიოდი მაისიდან ოქტომბრამდე გრძელდება. შემდეგ კულტურას ახმობენ, აბრტყელებენ, ადუღებენ და კვავაშრობენ. ეს ტრადიციული ჩაის მოყვანის მეთოდია, რომელსაც თანამედროვე მეწარმეები გემოს, ფერის და არომატის შესაცვლელად დამატებით მცენარეებსაც ურევენ. Თუმცა, ჩაის ტრადიციული მოყვანის გარდა თურქეთის სახელმწიფო კომპანია ჩაიკურში, რომელიც 45 ქარხანაში 10.000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს, კულტურის მოყვანისთვის წლებია ინოვაციურ მეთოდებსაც იყენებენ. ქარხნებში ახალი ტექნოლოგიების მეშვეობით პროდუქტის გემოს და კონსტიტენციის გასაუმჯობესებლად აკონტროლებენ ყველაფერს, pH-ის დონეებიდან ფერის ტონამდე. შესაბამისად არსებობს მოლოდინი, რომ ახალი სახეობის ჩაის მოყვანაც მალე ინოვაციური მეთოდებითაც იქნება შესაძლებელი. Ისტორიულად ჩაისმა სწორედ თურქულ კულტურას უკავშირდება. კარამანის ინფორმაციით ის სათავეს ჯერ კიდევ საუკუნეების წინ იღებს. საუკუნოვან გზისპირა სასტუმროებში, რომლებიც ცნობილია როგორც ქარვასლა, ხშირად იყო მოწყობილი ჩაის სახლები დაღლილი ვაჭრების მისაღებად. ჩაის ფოთლები კი ოსმალეთის იმპერიაში მე-16 საუკუნეში გაჩნდა. ასე რომ სწორედ ამ პერიოდიდან მიიჩნევა ჩაი თურქეთის ერთ-ერთ მთავარ კულტურად. Ირკვევა ისიც, რომ თითქმის 3 საუკუნე დასჭირდა იმის მიგნებას, რომ შავი ზღვის რეგიონი ჩაის მოსაშენებლად უფრო შესაფერისი იყო და 1947 წელს რიზეში ქვეყნის პირველი ჩაის ქარხანა დაარსდა.